რაც ჩვენ მოვყევით, რაც ვივარაუდეთ, ერთი ერთში დაჯდა. ეს იყო კრიმინალური გატაცება. საპატრულო პოლიცია იყო გამოყენებული ინფორმაციის მისაღებად, როგორც კი გააჩერეს და დარწმუნდნენ, რომ ნიკა იჯდა მანქანაში, გადმოსცეს რაციაზე, რომ ობიექტი მანქანაშია. ათეულობით პოლიციელი თავს დაესხა ნიკას, იქცეოდნენ როგორც კრიმინალები, დააგდეს იატაკზე, შემდგომ სამარშრუტო მანქანაში, სადაც დაახლოებით 10 პოლიციელი ძალადობით, შეურაცხყოფით წაართვეს ტელეფონი, ცდილობდნენ ტელეფონში ასე ვთქვათ ინფორმაციის მიღებას, ვინაიდან Face ID უყენია, ცდილობდნენ მის სახეზე მინათებას ფამდით, მაგრამ ვერ გახსნეს. იყვნენ ფაქტობრივად, აი ნიკა გადმოსცემს, ნუ ხვალე დიდი იმედი მაქვს, რომ სასამართლო უზრუნველყოფს მის გამოცხადებას შესაბამისად და მივა პროცესზე. აღნიშნულთან დაკავშირებით იგი არის მოთავსებული დაკავების სიზუალოში და ხვალე გახდება ცნობილი და სასამართლომ უნდა მიეცემა შესაძლებლობა სასამართლო პროცესი როდესაც იქნება, ნუ ადმინისტრაციული კრიმის რომ თვითონ გამარტება გააკეთოს. მაგრამ კიდევ ერთხელ გეუნებით, მას მოექცნენ როგორც, რა ვიცი, უკანასკნელ კრიმინალს. არავითარი განმარტება, არავითარი, ასე ვთქვათ, უფლებების განმარტება, არავითარი ზარის უფლება. მიაყენეს ფაქტობრივად შეურაცხყოფა, დააგდეს სამარშრუტო ტაქსის, ასე ვთქვათ, იატაკზე. მას აქვს დაზიანებები ხელის მაჯის არეში. და ნუ ეს არის ერთადერთი ფაქტობრივად იქცეოდნენ როგორც ველურებივე, ნიკა ესე გადმოსცემს. თვითონაც არის გაოგნებული ვის უგზავნიდნენ ვიდეოს ხომ არ ყოველ ხუთ წუთში უღებდნენ ვიდეოს და უგზავნიდნენ ხელმძღვანელს. არ ვიცი ეხლა ეს ახალი ასე ვთქვათ გატაცება არის, რომ დაკავებულ პირს უღებენ ვიდეოს და ვიღაცების ანიჭებს სიამოვნებას აი ამ კადრებით. აი ეს არის და ფიზიკური დაზიანებები თუ აღენიშნა? ნუ მას ხელის არეში, ორივე მაჯის არეში, ვინაიდან თვითონვე აღნიშნავს, რომ ბოლო წუთამდე, ვინაიდან სანამ არ შემოიყვანეს შენობაში, ძალიან მჭიდროდ ქონდა მოჭერილი და ფაქტობრივად იყო სამარშრუტო ტაქსში, ფარდებიანი სამარშრუტო ავტობუსი, სავარაუდოდ ის ავტობუსები, სადაც ახალგაზრდებს უსწორდებოდნენ მიტინგების დროს. აი რა გზავნილი აქვს? არა, ეცოდინებოდა რომ ბევრი ადამიანი ელოდებოდა გზავნილს. გზავნილი არის ბრძოლა ბოლომდე, ნუ ღიმილის მომგვრელია მისთვისაც ამგვარი გავეშებული ქმედება შინაგან საქმეთა სამინისტროს. აუხსნელია ეს ყველაფერი, გესმით? თუ კი ამას ვიღაცა ცხელთავიანი აკეთებდა იმის გამო, რომ მაგალითად ხვალე ნიკას დაპატიმრება ყოფილიყო მშვიდ ვითარებაში, მე მგონი კონტრპროდუქტიულია ეს ყველაფერი, გესმით? იმიტომ რომ წარმოუდგენელია ამ პოლიტიკურ ლიდერს აკავებდე უსაფუძვლოდ პრევენციის მიზნით, არღვევდე კანონს, დავალებას აძლევდე შინაგან საქმეთა სამინისტროს, კრიმინალურ დავალებას და ამის შემდგომ ელოდე, რომ ამასთან დაკავშირებით ადამიანებს არ ექნებათ რეაქცია. თქვენ ახსენეთ, რომ ვიდეოებს უღებდნენ, შურისძიება თუ რამე უთხრეს, აი როდესაც გააჩერეს, აი რა იყო? არაფერი, გააჩერეს, პატრული შეეცადა მძღოლის მხრიდან, რაღაც ფორმალური გასაუბრება იყო მძღოლთან და როგორც კი დარწმუნდა, რომ მანქანაში იყო ნიკა მელია, რაციაზე შემოვიდა დადასტურება, რომ ობიექტი არის მანქანაში და ამის შემდგომ ფაქტობრივად ოთხივე კარები ერთად გაიღო და წარმოუდგენელი ხდებოდაო აი თან ალბათ განგები იყო შერჩეული, ვინაიდან მას უთვალთვალებდნენ, განგები იყო შერჩეული ისეთი ადგილი, სადაც სავარაუდოდ არავითარი გარესათვალთვალო კამერები არ არის, ლისის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც უკვე გადახვევა და თვითონ მანქანაში დამონტაჟებული ვიდეოსათვალთვალო კამერა მოგლიჯეს, ვინაიდან ანუ ჩანაწერი მტკიცებულების სახით არაფერი იქნება, ხო, მათი მხრიდან? მე როგორც უკვე აღნიშნე, ცალსახად სახეზეა პირის განზრახ უკანონო დაკავება, ცალსახად უკანონო სახეზეა სამსახურო უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება და ეს არის სამოხელეო დანაშაული, რომელიც არის ძალიან დიდი ხანდაზმულობის მქონე და კიდევ ერთხელ ძალიან მიკვირს იმ პოლიციელების, რომლებიც ბრმად ასრულებენ მსგავსი სახის დავალებებს. გავაწლები და მეგობრებო, ასეთი დანაშაულები არასდროს არ რჩება გამოუძიებელი. მეტსაც გეტყვით, შეიძლება ბევრად უფრო ადრე დადგეს ის დრო, როდესაც ყველა მსგავს დანაშაულზე, ყველა მსგავს თავგასულობაზე მოეკითხოთ და არავინ არ იქნება შემდგომ თქვენი დამცველი. ამიტომაც ძალიან კარგად დაფიქრდით, რა დავალებას იღებთ და რა დავალებას ასრულებთ. ნიკამ ისეც აღნიშნა, რომ საპატრულო პოლიციის ეკიპაჟს სახეზე. აშკარად შეწუხებული. ფაქტობრივად აი ოფლი ასხავდაო იმდენად საპატროლო პოლიცია, რომელიც გამოყენებულია სამწუხაროდ ჩვენ და გამოყენებულია ინსტრუმენტად, რომ გააჩეროს პირი, ვინაიდან ჯერჯერობით საპატროლო პოლიცია მეტნაკლებად მაღალჩინოსანი ხომ არ ყოფილა, ესწრებოდა ამ დაკავების ოპერაციას. თვითონ ეგრე უშუალოდ, თუმცაღა თვითონ აღნიშნავს, რომ რამოდენიმე მათგანი ამოიცნო აქციების პერიოდიდან და ამასთან დაკავშირებით თვითონ ისაუბრებს. კრიმინალურმა პოლიციამ ჩაატარა ეს ოპერაცია. კი, თუმცაღა უმეტესობა მათგანისა არ იყვნენ ჩაცმული ფორმებში და როგორც თვითონ აღნიშნავს შემდგომ კომუნიკაციაში, რომ აი ადამიანი, როდესაც ათეულობით ადამიანი თავს ესხმის, რომლებიც არ არიან ამოსაცნობ ფორმაში, რომ მოახდინოს მათ წინააღმდეგობის გაწევა, უფრო სისხლის სამართლის დანაშაულს მერე აბრალებენ ადამიანებს. არ ეს მიაჩნია თუ არა ნიკა მელიას, რომ ეს იყო პოლიტიკური შურისძიება, ვინაიდან თქვენ ახსენეთ, რომ ვიდეოებს უღებდნენ და სადღაც აღგზავნებდნენ და რა ვარაუდობთ? ნუ ეს ცალსახად ეს არის პოლიტიკური დავალება და გამოყენებული არის უკანონო, ასე ვთქვათ, პირის უკანონო დაკავება უსაფუძვლოდ წინასწარ პრევენციულად, რაც know-how არის.